სამწუხარო დღეს საზოგადოების დიდი ნაწილი არის ზედმეტად დაკავებული და შესაბამისად ისინი ვერ პოულობენ დროს ისეთი სასიამოვნო და სასარგებლო საქმიანობისათვის, როგორიცაა წიგნის კითხვა. გამარჯობა, მე ვარ ნიკო და ეს არის ჩემი არხი Das Pix Nico, ანუ ასე ამბობს ნიკო. დღეს მე ვისაუბრებ წიგნის კითხუში 12 სარგებელზე, რომელიც ემყარება მსოფლიო მასშტაბით ჩატარებულ მეცნიერულ კვლევებს. როდესაც ამ ვიდეოს უყურებთ ბოლომდე, კომენტარებში გაგვიზიარეთ თქვენი აზრი. თუ რა სარგებელი მოაქვს წიგნის კითხვას თქვენთვის. ახლა კი დაუბრუნდეთ მთავარ საკითხს. თუ რატომ უნდა ვიკითხოთ წიგნები? წიგნის კითხვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სარგებელი არის აზროვნების განვითარება. წიგნის კითხვა ავითარებს ადამიანში აზროვნებას. ადამიანი როცა კითხულობს წიგნს, ფიქრობს, აზროვნებს ყველა იმ საკითხზე, რაც წამოჭრილი არის ტექსტში. და თუ ტექსტი ფილოსოფიური ხასიათისაა, აზროვნების პროცესი უფრო მძაფრი ხდება. პირდაპირ გაგებით ეს არის ტვინის ჭყლეტა. წიგნების კითხვა ამდიდრებს სასაუბრო თუ სამწერლობო ლექსიკას. როდესაც ვკითხულობ სხვადასხვა ჟანრის წიგნებს, ხშირად შევხვდებით ისეთ სიტყვებს, რაც არ ვიცით. შესაბამისად გვიწევს მათი კონტექსტის მიხედვით გაგება ან უცხო სიტყვათა ლექსიკონში გადამოწმება. ჩემი მეგობრული რჩევა იქნება, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, თქვენ თუ კითხულობთ მშობლიურ ან უცხო ენაზე, აუცილებლად გადაამოწმეთ სიტყვა, რომელიც არ იცით. ამით თქვენ არამხოლოდ გაიუმჯობესებთ სიტყვათა მარაგს, არამედ უკეთესად გაიგებთ ავტორის სათქმელსაც. ახლა მსურს დაგისვათ კითხვა. რას ნიშნავს ცოდნის არქეოლოგია? კომენტარებში გაგვიზიარეთ თქვენი აზრი და მე აუცილებლად მოგცემთ უკავშირს. მოდი გავაგრძელოთ შემდეგი სარგებლით. წიგნების კითხვა ნიშნავს უფრო მეტ შემოქმედებითობას. წიგნის კითხვა არის პროცესი, რაც გვეხმარება ცოდნის დაგროვებაში სხვადასხვა საკითხებზე. და როდესაც გავდივართ ამ პროცესს, ჩვენ ხდებით უფრო კრეატიული. და თქვენ იცით, რომ კრეატიული ადამიანები კრეატიული იდეებით არამხოლოდ საკუთარ, არამედ მილიონობით ადამიანის ცხოვრებას ცვლიან საკეთილდღეოდ. იცით თუ არა, რომ წიგნების კითხვა გმატებს თავდაჯერებულობას. წიგნების კითხვით ჩვენ ვიღრმავებთ ცოდნას სხვადასხვა საკითხებზე. და როდესაც ჩვენ ჩართული ვართ ფორმალურ თუ არაფორმალურ საუბრებში, მაშინ ჩვენი ცოდნა ადამიანებისათვის თვალშისაცემი ხდება. ზოგადად საზოგადოებაში ნაკითხი ადამიანები განსაკუთრებულ ადგილს იკავებენ. უფრო მეტიც, ნაკითხი ადამიანები საზოგადოებაში უფრო პატივსაცემი ხდებიან. და თუ თქვენ გაქვთ ნაკითხისა და განათლებული იმიჯი, მაშინ ის დადებითად აისახება თქვენ თვითშეფასებაზეც. წიგნების კითხვა ანტისტრესულია. ანუ შეიძლება ითქვას, რომ თუ კითხულობ წიგნებს, ესეთია იღებდეთ ანტიდეპრესანტს. წიგნების კითხვა რეალურად ამშვიდებს ფსიქიკას. და იცით, რომ თანამედროვე ადამიანების ძირითადი საზრუნავი სტრესისგან განთავისუფლებაა. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება და ასევე კვლევების თანახმადაც დადასტურებულია, რომ ძილის წინ იკითხოთ ფანტასტიკური ჟანრის წიგნები. კომენტარებში კი დაწერე, რა არის შენი საყვარელი ჟანრის წიგნი და რატომ. ზემოთ ხსენებულ სარგებელთან დაკავშირებული შემდეგი წიგნის კითხვის სარგებელი არის უკეთესი ძილი. თუ თქვენ სისტემატიურად კითხულობთ წიგნებს და ეს არის თქვენი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი და თქვენ ამას აკეთებთ ყოველ დღე ძილის წინ, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ეს იქნება 20, 30 თუ 45 წუთი. თქვენ დაარეგულირებთ ძილის დროს და ასევე დილით უკეთეს ხასიათზე გაიღვიძებთ. წიგნის კითხვა აგრეთვე გვიუმჯობესებს კონცენტრაციას.
როდესაც ვკითხულობ წიგნს, ყურადღება არ უნდა გაგვეფანტოს სხვა ყოფით საგნებზე. და კონცენტრაცია კი უმნიშვნელოვანესია ნებისმიერი დაწყებული საქმის ბოლომდე მისაყვანად. დიახ, სავსებით სიმართლეა, რომ წიგნების კითხვა ნიშნავს უფრო ჯანსაღ კარგ ურთიერთობებს. წიგნების კითხვისას ჩვენ ვეცნობით სხვადასხვა ტიპის ხასიათებსა და კულტურებს, რაც გვივითარებს უფრო მეტ ემპათიის უნარს. შესაბამისად, წიგნების კითხვა გვასწავლის თუ რამდენად მნიშვნელოვანია პატივისცეთ ნებისმიერ ხასიათსა თუ მსოფლიო კულტურას. ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ წიგნების კითხვა არის წარმატების საწინდარი. არსებობს ასეთი გამოთქმა: ყველა მკითხველი არ არის ლიდერი, მაგრამ ყველა ლიდერი მკითხველია. ამით იმის თქმა მსურს, რომ წიგნების კითხვა გვეხმარება წარმატებაშიც. და ამის არაერთი ისტორიული მაგალითი შეიძლება ვნახოთ. სიტყვაზე სტალინი გასაგებია, რომ მას საქართველოსთვის სასიკეთო არაფერი არ გაუკეთებია, ვიცით, რომ ის იყო დიქტატორი, ტირანი და ასე შემდეგ. მაგრამ იმასაც ვეღარ ვუარყოფთ, რომ სტალინს უყვარდა წიგნების კითხვა. მკითხველი არასოდეს არ გრძნობს თავს მარტოსულად, ან საზოგადოებისაგან გარიყულად. რადგან მკითხველი ეცნობა არაერთ ხასიათს წიგნებიდან. ამიტომაც მისთვის ადვილია გამონახოს საერთო ენა ნებისმიერი სახის ადამიანთან. უფრო მეტიც, მკითხველს შეუძლია შეუერთდეს ვირტუალურ თუ რეალურ მკითხველთა ჯგუფებს, სადაც მათთან ერთად შეუძლია იმსჯელოს არაერთ საინტერესო საკითხზე. და ბოლოსკენ უნდა აღინიშნოს, რომ წიგნების კითხვა ახანგრძლივებს ადამიანის სიცოცხლეს. თუ თქვენ სისტემატიურად კითხულობთ წიგნებს, მაშინ თქვენ დაცული იქნებით ისეთი დაავადებებისაგან, როგორებიცაა ალცჰაიმერი და დემენცია. ასე რომ, იკითხეთ წიგნები და უკეთესად იქნებით. თუ მოგეწონა ეს ვიდეო, დაალაიქე. გაუზიარე მეგობრებს. აგრეთვე, მე ამ ვიდეოს დასაწყისში და განმავლობაში დავსვი გარკვეული კითხვები. შეგიძლიათ ამ კითხვებზე გაგვიზიაროთ თქვენი აზრი. ან საერთოდ უკავშირის სახით გაგვიზიაროთ თუ რა ფორმატისა და სახის ვიდეოს ნახვას ისურვებდით. გამოიწერე არხი და ამით ძალიან მაგარ საქმეს გააკეთებ. მომავალ შეხვედრამდე. See ya!